Ցինանդալში მეხუთე საუბელეო საერთაშორისო ფესტივალი უკვე გაიხსნა 11-დღიანი პროგრამა ორგანიზატორების თქმით წელს განსაკუთრებული იქნება. სპეციალურად ღონისძიებისთვის 8 ქვეყნიდან მოწვეულია 80-მდე ახალგაზრდა მუსიკოსი. საფესტივალო პროგრამის ფარგლებში წარდგებიან ცნობილი პიანისტები, უცხოელი და ქართველი შემსრულებლები. ქართველ მსმენელს გერმანელი მევიოლინის დევიდ გარეტის მოსმენა შეეძლებათ. Მუსიკოსი ანსამბლთან ერთად ორ კონცერტს გამართავს. Ყოველი ფესტივალი არის თავიდან დაწყება ყველაფრის, ამიტომ ნერვიულობ, დაწყების წინ განსაკუთრებული ნერვიულობა. Არა მარტო იმის გამო რომ დაუშვათ მუსიკოსები, ყავს ამ ხელა სტუმრები ყავს, არამედ იმის გამო რომ ეს თარიღი არის ძალიან გადამწყვეტი და გახსნას დღევანდელ კონცერტს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ეს ხუთი წელი არის მომავალი კიდევ რამდენიმე წლის და რამდენიმე ათეული წლის იმედი მაქვს იმის გამსაზღვრელი. ძალიან მოხარულები ვართ და ამაყები რომ ეს ფესტივალი ესეთი ხარისხი, ესეთი ავტორიტეტი, ესეთი სახელი მოიხვეჭა მთელ სოფლიოში და იზრდება მაყურებელთა რიცხვი, იზრდება ეს ჩვენი უცხოელი სტუმრები თუ ადგილობრივი და მინდა გავიხსენო მისი უწმინდესობა ჩვენი პატრიარქი ეს მოხდა მისი ლოცვა კურთხევით.